Controlul spălatăm gătșcăde bolii politicuri de sarcină nu mizne bism. Cine fizicuri pieri bizine iuan. Chiulii samartal darugavis subiectat gânsa sulada samartal darugavis okmebi sa samartos gauxavna. Prezidentul din Tbilisi sa calacos sa samartos și oligarhistii nacte controlul spălatii sa administrațiul samartal darugavata okmese sa samartlo gânchiulam imitinare obs. Ragan merte bism ketteba controlul spălatăși da da sulda tuara sa samartos și gânchiulam mai teuzat sa obrobs pirda pireterși. Iubico, s-a samartlo și ganhilo, Gerard a strulebula, tumca, controlis palata, am tu tepsi, acuat neps, oficialul documentația, zdam, kicebule, beps, imis, șesaheb, rom, tu rogor, moher, da, vizina Ivanișulis, cartu banc, ismir, tanhebis, sesheba, sa, utar zmaze, șemdeg, ședena, antenebis, da, antenebis, usas, edlo, darigeba, sa, cartolot, regionepsi, am tu tepsi, gerki de barda strulebula, controlis palata și masalebis, sabolo, gamo, cu nema, tumca, cem tu se, snobili gahta, randinime documente, șesaheb, mi-am documente, bișesaheb, ida, prieteni, შემიძლია მაყურებელს მივაწოდო ინფორმაცია. Ზუსტი სქემა ასეთია. ბიძინა ივანიშვილმა ქართულ ბანკის მეშვეობით 10 მილიონი ლარის სესხი გააკეთა საკუთარ ძმაზე, ალექსანდრე ადიკო ივანიშვილზე. ადიკო ივანიშვილის საკუთრება არის Global Consulting Service. Global Consulting-მა ამავე თვეში 17000 ანტენა შეიძინა და შემოიტანა საქართველოში. 12 milion 410.243 ლარის შემოწირულობის ანტენები და ბიძინა ივანიშვილისგან მიღებული ეს თანხი, ეს თანხა ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველომ ბოლო თვეებში ანტენებში ჩადებული ამ თანხით მოახდინა ქართული ოცნების პოლიტიკური მიზნების რეალიზაცია მატერიალურად და ეს ამ შემთხვევაში ეხება სატელიტურ ანტენებს და საბოლოოდ 12 მილიონ 410.243 ლარის ღირებულების საჩუქარი მოსახლეობაზე იქნა დარიგებული. Რა შეეხება კონტროლის პალატის დამოკიდებულებას ამ საკითხზე, ამ წუთებში ლევან ბეჟაშვილმა ჩვენთვის გააკეთა კომენტარი და კონტროლის პალატის თავმჯდომარე აცხადებს, რომ კონტროლის პალატას არავითარი ინტერესი არ აქვს არცერთი პოლიტიკური პარტიის მიმართ, თუმცა კონტროლის პალატის უფლებამოსილებას განსაზღვრავს საქართველოს კანონმდებლობა და კონტროლის პალატა ვალდებულია, რომ წინასაარჩევნოდ არცერთმა პოლიტიკურ პარტიამ არ მოახდინოს პოლიტიკური მოწყება ამ მომხდელებისა. Გაფრთხილებები თუ ღონისძიებები და დაჯარიმებები და სამწუხაროდ დღეს უკვე შექმნილია მდგომარეობა, როდესაც ამორჩეულთა მოსყიდვის კორუფციული დაფინანსებების ოფშორული კომპანიებიდან პოლიტიკური მიზნებისათვის თანხების მიიღებამ და ასე შემდეგ პერმანენტული უპრეცედენტო ხასიათი მიიღო და ჩვენ უკვე გვიწევს ყოველდღიურ რეჟიმში ცალკეულ დარღვევებზე რეაგირება. Ის წარმოდგენილი საქმე, რომელიც დღეს უკვე სასამართლოში იხილება, გამყარებული არის უტყუარი მტკიცებულებებით და ობიექტური მტკიცებულებებით და სასამართლოს ექნება საშუალება შეისწავლოს, მოახდინოს ანალიზი და მიიღოს კანონის შესაბამისი გადაწყვეტილება. Ჩვენ იმავდროულად საზოგადოების წინაშე ვალდებული ვართ, რომ გავაგრძელოთ ჩვენი საქმიანობა, რათა უზრუნველყოთ ყველა პარტიებისათვის თანაბარი პოლიტიკური შესაძლებლობების მიცემა. Controlul spălatăm dreș machinaturi politicuri schemebis ori caseți armadina. Irvali caseți şeitau să sateliturii antenebis darigebis etapeps da este etape bim epuzneba controlul spălatăs gamoculebis. Controlul spălatăs ați cade bendrom mati gamoculebis tapuzolze. Şeștăule lichne. Să cartolos să cavela regionis mosacleobis azri controlul spălatăs am cade bendrom au este gamoculebis adă spuresti masom mosacleobis. Irda pirat cade bendrom este antenebis mat gade să sâșucrat dar acești mahoșeculebis romos მათ ხელი მოატერეს, როცა მოსახლეობა აცხადებდა, რომ ასეთი ტიპის ხელშეკრულებები, როცა ისინი ჩვენში 4 ლარს იხდიან, მათ არ აწყობდათ ქართული ოცნების წარმომადგენლები, მათ ეუბნებოდათ, რომ ეს არის ფორმალური ხელშეკრულება, მათ არავითარი თანხის გადახდა არ მოუწევს და რომ ეს არის ქართული ოცნები და ბიძინა ივანიშვილის პირადი საჩუქარი ამ ადამიანების მიმართ. რაც შეეხება მეორე кейსი გულისხმობს Global ელიტა ბურჯის მიერ Global სერვისისთვის მანქანების მიქირავების თემას. Mașinile roșii high luxuri, jeepuri, minimaluri, să bazăm pasi, să cartoloși. Stați și ucatrava, dreși și adnes, asormodat, dolar, elita burjma, global service, tveși, epsas, larad, mia kirava, high luxuri, jeepuri. Meore chestii, asetitic, zgari, geba se heba, race heba, canon și șet anil, ahal, suileva, romoză, dres, controli spalta și dan, marta, vei face teven jurnaliste, vei face, canon și șet anil, ahal, suileva, smi hebit, mașinile roșii, am un șeulit, ina s-ar cenot, mosteva și epsida, igive, piri, fizicuri, piri, nici neul iar este randeni mejer, hutger maximum atger, am fizicuri piris mimart, geba, asuhis gevloba, jarima, ara hutmagi, aramet, ahalit, am devolvit mimart, mi se duite,
am ადამიანს უწევს 10 მაგი ჯარიმის გადახდა. თუ კი დავიანგარიშებს ბიზნა ივანიშვილს ქართული კანონმდებლობაში არსებული ნორმების მიხედვით განხორციელებული დარღვევების გამო საბოლოოდ 148 მილიონი ლარის გადახდა მოუწევს. ვაიგო, დიდი მადლობა.